იდენტიფიცირებულია კაცი, რომელიც დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე გუშინ საღამოს პუტინს ადიდებდა. ეს არის ანდრო მახათაძე. კაცი, რომელიც საჯარო რეესტრის ოფიციალური მონაცემების მიხედვით ფლობს არაერთ ბიზნესს. ანდრო მახათაძის სახელზეა და 100%-იანი წილის მფლობელია ეს მამაკაცი სასტუმრო მახათასი. ამავდროულად გავრცელებული ინფორმაციით კაცი აქტიურად არის ჩართული ავტომობილების გაქირავების ბიზნესში. თავად ანდრო მახათაძე სოციალურ ქსელში არის საკმაოდ აქტიური, ის ავრცელებს სხვადასხვა ინფორმაციას და თავად ადასტურებს, რომ ის არის ქართული ოცნების მხარდამჭერი. მან რამდენიმე საარჩევნო ბიულეტინი გამოაქვეყნა მის სოციალურ ქსელში და დაადასტურა, რომ ის არჩევნებზე ქართულ ოცნებას აძლევდა ხმას. გუშინ საღამოს კი ის დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე გამოჩნდა, აგრესიულად იყო განწყობილი საპროტესტო აქციის მონაწილეების მიმართ და რამდენიმე წუთის განმავლობაში, როგორც აქციის მონაწილეები პირველებს უყვებიან, ის სკანდირებდა დიდება პუტინს, რასაც დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე ბუნებრივია პროტესტი მოყვა. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ეს ადამიანი იყო პროვოკატორი და ცდილობდა, რომ აქციის მონაწილეები პროვოკაციაზე წამოეგოს. სწორედ ამას ემსახურებოდა ის, რომ კაცი იმ დროს, როდესაც მოქალაქეები აგვისტოს ომის უმძიმეს დღეებს და უმძიმეს ისტორიებს იხსენებდნენ, მივიდა დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე და დიდება პუტინს სკანდირებდა. ეს არის 10 აგვისტო და სლავა პუტინო იძახი ამ ხელა კაცი. სახელი და გასწრი. Слава Путину, хопироди! Слава Путину, хопироди! Цхра! Цхра, questo слава Путину non corriquire, bicho! Შეარა კაცო შე! აქციის მონაწილე იდგა ბანერით, რომელსაც ინგლისურ ენაზე ეწერა, რომ ოკუპანტი არ არის აქ, არავის უხარია ოკუპანტის აქ ნახვა, მით უმეტეს გარყვნილად როცა იქცევიან. ეს ბანერი ეკავა, ინგლისურად ეწერა და ამ პიროვნებამ რომ ჩაიარა, ანდრო ქვია თუ არ ვცდები, მის იდენტიფიცირებას მოხდა უკვე გუშინვე და ანუ დადეს Facebook-ის, რამდენიმე ბიზნესი აქვს, მათ შორის თუ არ ვცდები, ავტომობილების გაქირავების სერვისი, თავის თანხლებ პირთან ერთად იყო, შემოტრიალდა და შეძახა სლავა პუტინო. ამას მოყვა აღშფოთება ხალხის მხრიდან, რომ ანუ აგვისტოს ომის დღეები არის, ანწუხელიძის წამების დღე არის და ამ დროს ქართველი ყვირის სლავა პუტინო, მერე გაყვნენ აქციის მონაწილეები მას, ის დაიწყო შეურაცხყოფელი სიტყვების ძახილი, სიცილი, ჯებირს გადახტა, მანქანა ეყენა და მანქანაში ჯდებოდა, როდესაც პოლიციამ უთხრა, რომ ვერ წავიდოდა ადგილიდან და სთხოვეს, რომ ავტომობილიდან გადმოსულიყო, ჩასვეს ჯერ დაკავების ავტომობილში და გაიყვანეს, გაარიდეს ტერიტორიას. ჩვენ დილიდან ვცდილობთ დაუკავშირდეთ კაცს, რომელიც დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე სკანდირებდა სიტყვებს დიდება პუტინს, ანდრო მახათაძეს. ბუნებრივია პირველები დაუკავშირდით სატელეფონო ცნობარში მოპოვებულ ნომერზე. გვიპასუხა პიროვნებამ, რომელმაც თქვა, რომ ის იყო ანდრო მახათაძის ძმა დავით მახათაძე. მან თქვა, რომ ნახა ვიდეო მასალა, თუმცა მისი განმარტებით სჯერა საკუთარი ძმის, რომელმაც თქვა, რომ მსგავსი სიტყვები არ უხსენებია. საჯარო რეესტრის მიერ მოპოვებული დოკუმენტების მიხედვით დგინდება, რომ მახათაძე ფლობს დედაქალაქის ცენტრში არაერთ ბიზნესს, მათ შორის სასტუმროს ბიზნესებს. ის არის 100%-იანი წილის მფლობელი. ბუნებრივია ამ პიროვნებას ვკითხეთ წილებთან დაკავშირებითაც, თუმცა მან ყველა დეტალი უარყო და უარყო ასევე საკუთარი იდენტობა. მან თქვა საჯარო ოფიციალური ინფორმაციის და სატელეფონო ცნობარის მიუხედავად, რომ ის არ იყო ანდრო მახათაძე, მან სავარაუდოდ საკუთარი იდენტობა დამალა. მე ჩემი ძმის ჯერა. ჯერათ რომ რა? არ უთქვა? დიახ. თქვენი ძმა ქართული ოცნების აქტიური მხარდამჭერია, არჩევნებზე ბიულეტინიც დადო, როგორ შემოხაზა ქართული ოცნება. ფლობს არაერთ ბიზნესს. ფარველობს ქართული ოცნება. ბატონო? მილიონერი ვარ, ხო? ბატონო ანდრო, თქვენ მესაუბრებით ამ პერიოდის განმავლობაში?
ლარლარი ბობი. აი, ახლა ყველა ვინც დააკომენტარა ლარლარი რომ დავიდონ კაივალებს გავისტუმრებდი. ეს საჯარო რეესტრის ოფიციალური ამონაწილეა. რა წერია საჯარო რეესტრი რომ მილიონერი ვარ გოგონი. კარგით მართლა რა, კარგით რა. პირველ პირში რატომ მესაუბრებით? ბატონი ანდრო ბრძანდებით? რა მნიშვნელობაა გოგონი თქვენთვის? კარგით, აი ბატონი ანდრო ბრძანდებით. კარგად ბრძანდებოდეთ. არ ბრძანდებოდე, კარგად გამესაუბრეთ 1 წუთი. იდენტიფიცირებულია კაცი, რომელიც ცდილობდა, რომ აქციის მონაწილეებისთვის პროვოკაცია მოეწყო. ეს არის ანდრო მახათაძე. მან პირველებთან საკუთარი იდენტობა დამალა, როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ. აგრესიულად განწყობილი მამაკაცი დედაქალაქის ცენტრალური გამზირიდან პოლიციამ გაიყვანა, თუმცა მათი ინფორმაციით მისი დაკავება არ მომხდარა. ის უბრალოდ ძალოვანი უწყების თანამშრომლობა პროვოკაციის გამო მიმდებარე ტერიტორიიდან განარიდეს.